ახლა გეტყვით ქართული ურთიერთობები შვილთან. როგორ არა მაქვს ურთიერთობა, კაცო? რომოვა სკოლიდან ეკითხება, აბა, რა ხდება სკოლაში? ეს არა ურთიერთობა. მეორე, ვითომ ურთიერთობა. ავიღებ ჩემ შვილს, თქვა და არის 10 წლის, მოვნახე ჩემი მეგობარი, რომელსაც შვილი 10 წლის ყავს. წავედი იმასთან სტუმრად, ეს ბავშვები თამაშობენ, მე და ის, რა ვიცი, ერთ არც თამაშობთ, ან რაღაც ლუცვავ. არც ეს არის ურთიერთობა. მესამე ვარიანტი და შეცდომა. მიმყავს, აი სამი შვილი მყავს, სამივე ერთად მიმყავს. სამივე ან ორი ერთად თუ მეყავს, ის მის განცდაში, ბავშვების განცდაში არის, რომ ისინი არიან და შენ პატრონი ხარ. აი ერთი ერთზე როცა მიყავს და დილდან საღამომდე შენთან არის. და დილდან საღამომდე რას ნიშნავს? ნახე, ერთად იმაიმუნებთ, ითამაშებთ გაერთობით, სერიოზულადაც ილაპარაკებთ, ერთად წახვალთ და, რა ვიცი, კაფეში დაჯდებით, შეჭამთ. ხან ისე სრულ ურთიერთობას ღებულობს. შენთან იყო მაშ და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მე გოგოების დიდების განცდები ვიცი მამებთან დაკავშირებით. თუნდაც ის რომ საბავშვო ბაღში დედას გამოვყავდი სულ და ვიღაცა მამამ გაუარა და როგორ მინდოდა რომ როდისმე მამაჩემსაც გამოვყვე. ხო პატარა დეტალია. ხო ამხელა გოგო მიყვება 3 წლის განცდებს. ისეთი ისტორიებია, რაც მე ვიცი, ისეთი სენტიმენტალური და რაღაცა მამებთან დაკავშირებული რა. და ეს მომენტია. და კიდევ ამბობ, ურთიერთობა ჭირდება. კაცები აურევენ მე ფულს, ვაძლევ, ფული არა, ურთიერთობა ჭირდება მას. და ურთიერთობას ჭირდება მთლიანი სპექტრი. მთლიანი რას ნიშნავს? აი, თელდღე ხო ვიყავთ ერთად, ხო? ესეც იყო, ესეც იყო. ასე რომ, რა ვიცი, მე მგონი კაცებ მაჯობია, რომ ნუ ორ თვეში ერთხელ მაინც რა, თუ თვეში ერთხელ არა, გამონახონ ეს დრო. ძალიან მნიშვნელოვანია ორივესთვის, რა თქმა უნდა. უბრალოდ გითხარით მე შეცდომა დაუშვი, რომ თავიდანვე ფიქრობდი, რომ შეიძლება ბიჭისთვის უფრო მეტი. არა, გოგოსთვის, იმიტომ რომ აი გაიზარდოს თავდაჯერებული, გაიზარდოს სხვანაირი ტიპი, ეს გოგო, ეს ჭირდება, მასთან ურთიერთობა ჭირდება.